This is James Oliveri. Ეს ჯეიმს ალბარია, ავშეტყობინებას ვიწე შტორმის დროს, რომელიც მოულოდნელად დაიწყო. ჩემი ხელსაწყოები გაფუჭდა, რადიო, კავშირი, GPS-ი, ყველაფერი გათიშულია. მაგრამ თუ ვიმე იმპოვა ეს ჩანაწერი, მინდა რომ იცოდეთ, რატომ ვარ აქ. მე ვეძებიზე ჩემს, შეიმოს ალბარის, ის მარტო ჩემი ნათესავი კი არ იყო, არამედ ის ჩემი გმირი იყო. ის მუშაობდა კომპანია Wolfin Corporated-ში, კვლევარად და არქეოლოგად. კომპანიაში, რომლის რეპუტაციაც ისეთივე ბუნდოვანია, როგორც ეს საჩემს თავზე. ბოსოდესაც ლაპარაკობდეს, მითხრა რომ მიდიოდა იქ, სადაც მდებარეობს ლეგენდარული ოქროს ჰორიზონტი. საფრთხით და საიდუმლოებით მოცული ადგილი. მე ვეხვეწებოდი, აწასულიყო, მაგრამ მას არჩევანი არ ჰქონდა. დედაჩემი ავადა, მამა უკვე ბევრი წელი არ დაიღუპა. მე ვფიქრობ, რომ ბიძია შეიმოსი ამ სამუშაოს, იმიტომ დათანხმდა, რომ პასუხისგებლობას გრძნობდა და ჩვენზე ზრუნავდა. მაგრამ მე უკვე 14 თვეა რაც ის დაიკარგა და კომპანია არ მასვენებს, პოლიციაც ვერაფერს დაგვეხმარა. მაგიტომ გადაწყვიტე, ჩემ ხელში ამიღო საქმე. მე მის კაბინეტში ვიპოვე კოორდინატები, რომლებმაც შეიძლება მასთან მიმიყვანოს. მე ვგეგმავდი ძემნას დაწყებას კარიბის კუნძულებიდან და ნელ-ნელა ქალაქისკენ მოძრაობას, მაგრამ ეხლა აღარ დარწმუნებული რომ ეს გამომივა. ეს თუ ჩემი ბოლოა, ყველა მიცოდეთ, გეთაყვა, რომ შეიმოს ალვარი კარგი ადამიანი იყო. მან არ დაიმსახურა ის, რაც დაემართა. თუ მე არ დავბრუნდი, ვიმე გააგრძელებს ძებნა, გეთაყვა. დადი ახ მოგესალმები, ძირფასო მეგობრებო, ასე იწყება თამაში, ახალი თამაში Project Castaway, რომელიც მე მგონი მაისადე მე უნდა მოყვითო, მე მგონი ხო. ახალი თამაში Project Castaway, რომელიც არის ადრეული წოდომით, ეხლა ვიძირები თუ რა პონტია თუ. ხო, ნუ მოკლედ ჩვენ თვითონ ჩამოვარდა, ასე იწყება ეს ყველაფერი. შესავალი მოусმინეთ, ну, надо გავიდეთ კონძულზე, რა თქმა უნდა. ой. ეს რა? ა, ეს მიწა არის უკვე? ი ბატონო. მოკლედ, კიდევ ერთი ახალი თვითგადარჩენის სიმულატორი, თუ რაც არის, მოკლედ. აგერ ბატონო Project Castaway. და მოკლედ, ესე იგი, რა თქმა უნდა, იოლი არ იქნება, უდაბურ კონძულზე რომ მოხდები მეგობრებო და დრო არ უნდა დაკარგო. იწებ ეგრევე საჭმლის და რაღაც რაღაცების. აი უკვე ზემოთ გვიწერია რომ small stick-ი უნდა იპოვნო, სავარაუდოდ ეგ არის, ხო? აჰა. იმათანო. თამაში არის მხოლოდ ინგლისური ენაჯერჯერობით. ესე რომ პაკი კრეინტი ჩაიძირა, походу. ну, ტივტივებს კიდე. გააროჩი მოკლედ ეს ესე იგი. რითი დავიწყოთ? ჯერ კონსოლს დავარტყოთ. ალყა თუ აჰა, ну კიბორჩხალები უნდა მოკლოთ, რა თქმა უნდა. ოკეი, დავიწყოთ. თამაშს ETV ვიღებთ, ესე იგი, так მე Shards Stone and Smash it to retrieves. ა ფაიპოვიო ხა და გვაკ დაგდება და სმეში, ანუ კიბორჩხალა კინაღა მოვკალით. კარგი, მე ბეს ვაჭერთ, ვიღებთ კრაფტს და ვეიდეთ. Stone X-ი გააკეთეო. Stone X-ები ალბათ აქ. Can be used to chop trees. ეს არის გრანიტის, ბრონზეს, ანუ აქ ბრონზაც გვექნება და გრანიტი, ანუ წერაქვებიცა გვაქვს. და ამას მე გადავათვალიერებთ. ჯერ ჩვენ გვინდა silver axe. Stone hammer, stone axe. აი ეს გვინდა. რა უნდა? Stone shovel, ქვის ნატეხი. როუფი და small stick-ი, ანუ რაც ახლა ავკრიფეთ, კი ბატონო, და ვაჭერთ ალბათ აქ. აჰა, კი ბატონი, გასაგებლარ. так, კიბორჩხალა სად არის? კიბორჩხალა დავკლათ. საჭმელი დაგჭირდება.
Так. Майца, моушен блюри. Гавути шесавит, мара рагацас. Майца моушенებს. Титон опционებში ბევრი არაფერი, ну აქ ენები კი არის მითითებული რაღაცები, მაგრამ ბევრი არ მუშაობს რა, ну ესე რომ ინგლისური გვაქვს ჩართული. Так. Cross control-ები, graphic-ი, vsync-ი. Ველი vsync-ი ჩართული მქონდეს თუ გამორთული ხანია, ეს motion blur-ი გამორთული მაქვს. ქრომატული აბერაციაც გამორთული მაქვს, ესეც ეგაც ის არის. Vsync-ი გამორთო? Кай, მოდი ამოცადოთ გამორთოთ vsync-ი. Vertical-ური სინქრონიზაცია, кай. Да წავიდეთ, მოკლედ იწყება ჩვენი თავგადასავლები, მეგობრებო, Palm Tree მოჭერიო. Так. ნახე, აქ არის ხა მთელი რაღაცა. ნაგვები როგორ დავაგდო გეთი საჭმელი გარბის. ჩათ თუ თქვა, სიტი ხდება. ე. კიბოც ხოლმე ეძახი ამ ჩემისას. აწავიდა. Короче, кай. Мохта? Тхен де даватире. Мойца са а, нахе як? Гуак тапс ро ваჭერт зурк чанта. Мотриалеба рогора гуак хэри вознайт. აი მო არა ის არ მოვატრიალე ეს გავხსენე და გვაქვს შეგინს რაღაც ორენჯის პორტოღლის წვენი გვაქვს სლოტები ნუ ცარიელია პრაქტიკულად და კარჩი მოტრიალება არ ვიცი როგორ ხდება აი აქ ჩვენი სული არის აქ მესამე სლოტზე რაღაც წასით უნდა ტრიალდებოდეს ეს ხერენი ვოზანაით არ ვიცი так კარჩი მოდი ესენი ავიღოთ სმარტიკე ერთი ვიღებთ ყველაფერს ეს რა არის მანური მანური რა არის? ქვებია? ბაში მოდი სტიკები ავკრიფოთ ჯერ, იმიტომ რომ სტიკები დაგჭირდება პრინციპში ეს რა არის? აა, თანსასმლის ნაჭერია რაღაცა. ბარელები. კაუჩი სად მოვაწყობთ ჩვენ? ვიღაცა უპა ვენტილატორი. ვიღაცას ვენტილატორი не хвосе. Хо, безе არის ეგ ისა, ხო? ბიჭო, მე რა მაინტერესებს, აი wooden knife-ი არის. არა, ეს knife-ი არის. მე მინდა bronze knife-ი, knife-ი არ მინდა, ბიჭო, ის მინდა, შუბი მინდა. Silver knife, knife არ მინდა. თუ აქ ხარ არის შუბები? არ არის შუბები. აბა სად არის შუბები? აი შუბი რა, ღვაზი ხარ რა, რვა იღებ და როს თხრი რა, ეგეთი რაგეთ შუბის თემა გვი. ეს რა არის აქ? Plain blueprint-ები არის ეს ან ნახაზები აქ? Water collection-ი გვინდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში წყალი გვჭირდება. Allow object to be broken down into the basic. აა, ბაზი ნიტების დაშლა კომპონენტებად. Use to apply different seasoning to food. რაო? საჭმლის მათი რაღაც მაგიდაო? ე. რა არის? მე ვიღაც რა ჩემ ფეხები არის, აბიჭო? ეს რა იყო? ჰორნეტი. ჰორნეტი არა, კრაზანა რაღაც. კაი, ჰორნეტი ამასაც მოიცა შუბი სად არის ბიჭო? ხო არ მეღათავები თძემაო ჰა. აა შუბი რაღაცა იქ შუბი ეს საჭმელი კი არა და ისა. ცეცხლი, ცეცხლოვანი. კაი, აქ რა, აი მოც აქ რა არის ჯამთელობა და რაღაცა. Bandage it my health.
Will curing and preventing rashes. Aha, ეს გონას რა apply to protect against always believe this that is agangitsas helps you well curing and preventing rashes and infection episodes gwitsas es cure and prevent karoche ერთი წამი მოიცა ეს სტორეიჯებია ხო რაღაც ყუთის პონტში და რაღაცა ეგეთები და რამდენიეთში კარგი ეს გვაქ წყლისათვის ეს რა ის არის ა ის არის ა კაი ის არის რა შეფიხებად მინდა ეს ტივის თემა რა არის რაფტი კი ბატონო ეს რაფტის კომპონენტები ეს ფარმინგია ანუ რომ დავთესოთ რაღაცა ეს ხაფანგები იყო ა ბლუპრინტები და ეს ბიჭო ჩემი კაი ნიკოლაი თო მოიცა მოიცა ის რაღაცა მაგიდა რომ ნახე ის ად იყო ძმა stop wait wooden spear yes granite spear wooden spear small stick ხუთი შენი და კარგი кайзма так palm tree там тамочерио და oracted grao პალმის ხე რომელი არის? ეს პალმები არ არის ახლა, ხა? თუ მე არ მიშლება. ანუ кай, მოდი რა ნახო. ეს პალმა უნდა იყოს ჩემი მოკლე ჭკუით. საჭმელი, რა თქმა უნდა. ოპა. რაო? Where is it? Ground or inside the backpack? To open your backpack, press tab. Так, кай გასაგებია. Да, ха? Да, ребичо. Пойми. Ну, ყველა ფერი იქნება, და ყველა შეიძლება მოყვა როგორ უნდა, ალბათ გიჟდება. Так, მოიცა კოკოსი და პოთლები ძმა, ნახე პოთლები. პოთლები იმისთვის დაგჭირდება, რა, ნახე მეც ვერ ვიღებ. პოთლები იქნება საჭირო, რა თქმა უნდა, ბლარიან. კაროჩე. მოდი, თითოთი არ გამო. თითოს დასაგდება, თითოს უნდა დავაჭირო. Так, მოიცა, აი რაღაცა ვიპოვეთ კიდე, small sticky. Custom option. აი სა option კი არა, ერთი წამით. ეს ავიღოთ. ხე, რატომ მომაჭრებინ ის კაცო? მაინცა? ეს ყვა. კაი. აქ არის სტიკები? კი ბატონო, აჰა. სტიკი. შეჩება. Inventory fully. Так, давайте этапс. Ай, садари, ჩვენი სტიკები და თემები ხედ და. ოიმე. Ара, არ დააგდო, არ დააგდო, აიღე, აიღე შეჩო. Кай. Ай, ხა მე შემი, არა, ეს არ მინდა. ეხა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ფეარი. I think tabi. Yeah. Orianze gwaks pear. მოდი ახლა. Уш. У. Hey, ninge gola gamekse. Rogora vio. Ah, hold. Maisa. Hold. Grab. Ah. Romdeni khani dachirda, ro. Avighet amisi isini. Natsilebi. სროლა შემი სროლა შემიძლია მაიცა აი და ვაცილი ჩიბოდი
ცოტაც მესამე სროლა, ნახე მესამე სროლა იქნება უზუსტესი. ჯიმიგა. ჯი. და დაუტირეთ, ნუ, მაიცადე, მოდი აქ, მოდი აქ. ვითხანს ვაჭერთ ეს. აა, უკრიპეთ ეს. აა так, ეს ასაკეთებს აქ. ეს რა არის? ой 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 бро ро broken гардеробი უთქვა. კაი, ку ку suena sol. оп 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 ку бодиши, мара удабор კონძულზე ყოველთვის ძნელი არის საჭმლის და რაღაცის პოვნა, ამიტომ მე რა თქმა უნდა ძალიან დიდ ბოდიშს გიხდი და ეს რაღაც იმ გრინჰელში რო არის და იმ რაღაცაში არის კიდე, ხო? მაიცა რაფტში კი არა იმაში. ესე რო ძდებ ფალეს ეფით არის ფელე ფალასი, აჰა. ამაში წყალი უნდა გაიცოს ესე. აა ბიჭო. აა так, მოიცადე, მოიცადე ბიჭო. კაი, მოიცადე. რას მას მეუნებიან ერთი ესენი აქ, მოიცადე, გაგატავი კითხოთ. Так, let's drink. Дали драйме. Коком. Аа, коком. Соусофин. მესлам ახლა მას გავიგებ, გავფიქავ ფეხებს. You can also palace this. Ah! Ай, как раз! Смима цаму! Нахе цхали гробдеба. Чемика и Николай, то. Киде минда из. Туртале минда, туртале. Так, карги. W თო რამეო? S ის რა არის ბიჭო? Y-მე. Oh shit. Oh my god. Oh my god. Oh my god. Wait. შენ დედაც. კაიქსა. აი, იცოდი რა არ უნდა. იმას მექანა შემე ხო შენ შე არასწორ შენ და კაროჩი რებს ხორცებს ვკრიფავთ. საჭმელიც რა ვკრიფავთ, კარგი იქნება საჭმელი გადა და ცეცხლიც რა დავანთოთ ბარემ. წყალი გროვდება, კარგია. так, короче, პირველი ბრძოლა გადავიხადეთ ნორმალურად. ეს ის არის, სხვა შეს. აუ, რა რატო არ ჩანს? შუქი არ არის? აჰა. ხორცი გვაქვს ხოხრად. კარგი, მოდი ვნახოთ კოცონის თემები. კოცონის საჭმელი, არაი კოცონი. კოცონის сейф, что? Well, offering the ability to cook, aha, cookery, provide light and warm with offering the... Ah, bazar yada, agar. Small sticky gwinda, khuti, metal shell da, metal
ბარელი, ბარელები იქ ეყარა? რატომცა იქ ეყარა ბარა? აი ბარელები, არა. ხო. ბარელი გვინდა მეტალ შილდ, აი მეტალ შილდიც აქ არის, შილდი ანუ. დაგ, ბაზარი არ არის, ეხლა ვერ გავდგავთ კოცონს, შევწავთ ხორცს, პირველ რიგში ეგ უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ნუ წვიმა მოგვისწრო სულზე, როგორც იტყვიან, так. არა, არა, მაიცა. მაიცა, შენი. ჯერ ეს უნდა გავაკეთოთ, ბიჭო. როგორც წესი, კეთდება ალბათ ესე, კი ბატონო. მე უკვე ვიღებ ამას და add materials ერი. აჰა. 5 სტიკი მინდა. როგორ დავამატო? კი ბატონო. და მეტალ მეტალ შილდი 2 გვინდა? ოო. This is a question. ეს რა არის, ბიჭო? ოხ, ჩემი მეთქი რა მოძრაობს გული. ბიჭო, დაღამდა, მაგის დედავატირე. და ჩვენ კიდე პური არ გვიჭამია მაგი დედავატირე. ო, დაღამდა, ხა. გადარჩენილი ხალხი ვართ, პური არ გვიჭამია. ჩემი კაი. ერი? დავამატე და კიდე გვინდა. ერთი შილდი კიდე გვი შილდია თუ შილ. კარჩი, ჟესტი გვინდა რა. და მე ხა ჟესტი უეჭველი აქ იქნება თან. ვერ დაორბივართ, ენერგია გვეხარჯება ეს ქვები. აი შილდი, შილდი, შილტია თუ შელდია თუ რა თქმა უნდა. შენ მო. აი ესაც კრაზანა, ეს იჭმება მაინც ესენი ჩემისები თუ რა ჩემი. ჩემი ის უნდა, ეს რა არის? აი. და кай. მოიცა საჭმელი, საჭმელი. პირველ რიგში საჭმელი გვინდა, მას ვენაცვალე. წყალი დალეული გვაქვს, მაგრამ აი საჭმელი ჯერ არა გვაქვს, აბა. ოპ, მაიცა ერთ დავამატეთ ეხლა. Start fire. F quickly. აი მე ჩემი ტიტები. ბლიად, კარგი. ეხლა აქ შუქი გვაქვს, იგი გვაქვს, აგი გვაქვს. ეხლა უნდა შევწოთ ხორცი. მაგალითად ესე. იფ. კაპუჩებული ხვალ არის. როუ. არა, უმია. ჰა. ჯიგრულ, ზმასვენაცვალე, ჯიგრულ. მაიცა. კუკედ მით არის უკვე. კუკედ მით არის უკვე. And cooked meat არის უკვე. და, кай, გავაგზელეთ მაშინ. Cooked meat-ების კეთება. ესე. და ჭამა. მე უნდა ეს დავა. მაიც. ოპა, აბარა მოგვიტანა. და ცოტა. ორნაჭერი ხორცი შევჭამეთ. ბიჭო. როავი ხორცები საწავიდა? ხორცები დამეკარგა, ბიჭო. მაიცა, არა, არ დამეკარგა, აი მე გული გამისკ. აუ, დამწვარი არისო ხორციო ჩემი. ბალენ, მარა кай გარაფერი მეგობრებო. Так, შემდეგი რა გაქვს? Find. Find faces of your uncle. What? Ведь зачем ის? Замот раз мачვენებს. იქ უნდა ავიდე? მაიცა ეს კონსოლი მთლად უდაბური არ არის, ბიჭო, რაღაცა ფიჭური. სამ მოძრაობს તો. Так, карги, მოიცა. მოდი ახლა კიდე შევჭამოთ ჩვენ. რო შევჭამოთ რა მოხდება? არაფერს არ შვება? აუ, დამწარი ხორცი აღარ იმ. აა, ის შეგვიძლია ბიჭო. კი, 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 ბორჩხალები ხო ყავდა კიდე, აი?
არა, ეს რა არის? ჰორნ, ეს ჰორნეტი, ჰორნეტი იწვება რა მე რო იყოს. ერენი უზნა, ეს რა არის? კაუკაუნთი, ეს კრაბ. ო. იბორჩხალს ვენაცვალე. დავაი გადაგვარჩინე და ეს არის წვება იტოპში. რა ჩემ ფიქრობთ მინდა? აჰა. ან ეს არის ჩემ ფიქრობთ მინდა. კარგი, აქ ეყაროს. კუკეთ. ეს რა არის? თონია. ა. კიბორჩხალას თათუნია. ერთი თათუნია გვაქვს, მარტო კიბორჩხალასი კომოდოს სკინი. აი, ვაიმე, ჩაგვიქრა ბიწო. სტიკები გვინდა? Metal Blast, Start Fire. მაიცა, აინთება თავისი? Very tired, you need sleep. ძილი გინდაო, ძალიან დაღლილი ხარო. აა, ო, სტიკები უნდა დაამატო, მიხვდი? Okay. ამასობაში ჩვენ ეს რა იყო? ჩიტი. ჩიტიც ხორცია. Drink. რატებილი ვარ? Tap to drink. აი. დიდხანს არ უნდა დამეჭერდი, ხანს რა დავაჭირე, აიღო და დაიყარა ის წყალი. კაი, ნუ ეხლა წვიმა მოვიდა და ეს გაივსება იმედია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა დავდგათ წყლის. არა, ეს არა. წყლის შემავსებელი ალბათ სადღაც ხო ნახე წეღან. კოსონებში იყო? არა, კოსონებში რა უნდა და ამეებში იყო? არა, აქ არისო. აქ არისო. ამეებში იყო? არა, სტორეიჯებია. სასხას აქ იყო? სადღაც ნახე წყალი? არა, აქ. არა, ეს საშუაში. აა, ლოგინი, ლოგინიც გვინდა რა პრინციპში, მაგრამ აა აი. როგუპი გვინდა. აა. ტორტელა გვინდა, ეს გვაქვს. ბანანას ლეაფის ფურცლები და ლარჯ სტიკები გვინდა. ბაზარი არ არის, მაგრამ როუპს სხვათა შორის მასტიკი უნდა. აჰა. ხეები გვინდა რა. ახერა დავამუღა მე ეგრევე ჩემი. ო, მეთქი ეს რა დევს აქ? დაკ, კაი. ძალიან დაღლილი ხარ, უნდა დაიზინო. Так, карги. Логин иро გავაკეთოთ. Роуფი გვინდა. აუ, რა ყველაფერს როუფი უნდა, რა. მარტო ერთი აიმას არ უნდა. Large shield. Так, მე ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ ახლა. უყურე. აი, აქ გვინდა ჩვენ. დავდგათ ეს ისე, რო აჰა. აი ეგრე. და შეგნით ჩავ. ბიჭო.
მასტიკები გვინდა ამისათვის. კარგი. მეტი ფურცელი არა გვაქვს? კარგი. აურალ თუნდა დაღამდა. ანუ იმენა თუნდა. ერთი მორი არის მარტო? მე გადავიბეთ. Вообще არაფერი არა ჩანს თო. ბალენ სუმავიწყდება რომ ჯერ უნდა ის გააკეთო რომ მერე შეიძლება დაამატო რესურსები თო აი ეს გვინდა ჯერ პირველ რიგში რვა ცალი გვინდა small stick-ებიო ბიჭო small stick-ები შეიძლება ოპ ამისაგან მივიღოთ კი შეგვიძლია very tired you need sleep okay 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 ამარა ეს ისეთი თემა რომელიც გადადება სარი კარგი და შილდი გვინდა შილდი ნახეთ რაღაც ეგდო აი აგი и батону. Так, да? Рад შეიძლება логинс, მეგობრებო, логиნი. აი, სხვა გავაკეთოთ ეს ენერგია არის კარგი, large stick-ი გვინდა просто 10, palm. Try the 6. რა მხელა არის, აბა ეს? აი აქ რო. ანუ მე კუთხეში რო მივაყენოთ, ა? ა? ა, ბიჭო, აი. ესა? А, бичо. Ага. Large stick-ები გვინდა 10, palma. А ესენი არ არის palma? კი ბატონო. კიდე გვინდა? ორი 3 კიდე გვინდა. ამასობაში თემა წამოვიდა. ამასობაში ჩვენ შეგვიძლია წყალი დავლიოთ. Ну, ама ასა იმასაც გავაკეთებთ, არ არის პრობლემა. აი, მოდი მანამდე. Okay. აუ აღარ მახსოვს ეგ large stick-ები უნდოდა თუ small stick-ები მოიცა წამო. large-ები მე მგონი ესენი უნდა. კი ბატონო. ო და თან კიდე უნდა. მაგასაც საწოლი გვექნება, ბიჭო. და დაძინება შეგვიძლება, მაგას არ აშჯობია, ხა? просто ert tan daglilia gaige da begar urtqaws так, завида. Так. А, стонекс. Хочет ебанельнело с фотошорис.
ჩვენში დარჩეს. ა ფოთლებიც ხო მინდა ბიჭო, დამო ფოთლები. ოპა, ოპა, აი, აი, ქოქოსა, ქოქოსას მენაცვალე, ქოქოსი. ქოქოსი კაია. და დაიღალა. აჰა. დაგვჭა ეს თალისტიკიც გვინდა რა. ანე ნი. კიდე? ეგარი, დაო, ფალ. ელევატორ. კიდე რაღაცა სხვა გადაკეთება არის, მაგრამ ჩვენ ახლა იმის გადაკეთება არაფერ არ გვჭირდება. ჩვენ ახლა გვჭირდება, იცით რა? small stick-ები გვჭირდება, ცეცხლი რომ დავამატოთ და კიდე საჭმელი გავიკეთოთ. მაგრამ ასობაში გათენდა თო. საათი სადმე წერია? 7 საათი ხო, დილის 7 საათია, მაგრამ ჩვენ ძალიან დაღლილები ვართ, ძილი მაინც გვინდა. აჰა. აა რა ქრა მინდა გაქვს? მოიცა რა მინდოდა? ა საცხლის დანთება ბიჭო. არა, ეს ბიჭო, ხო გავაკეთე მე. არ გამიკეთებია სა სა აჰ შენი. მოიცა, როუფი გვინდა. კაი, хорошо. მოიცა. ანუ კიდე გვინდა რომ ეს აჰ ჩემი. ნუ კაი, კაი, კარგი. მოდი. მოდი. კი მოჩხალა. დავიღალე ამ იძებნაში, ბიჭო, მთელი ენერგია დამეხარჯა, შენი გიზდება. აი. ენგეგონა არ მოხდებოდა? ეგარ მაისა? გაფრინდა. მეთქი ჩიცაც მოვინადირებ მეთქი. მარა ნუ რას უკაცრავად? так, შიამ შია. სამოი საჭმელი შევჭამოთ ახლა ჩვენ. ყველა ვარიანტში უნდა შევჭამოთ უკვე. აი კიდე ერთი დრაკონი თუ ვარანი თუ რაღაცა ჯანდაბა დადის. სამოდი ცეცხლი დავამთოთ. ო გამიხურდა ხელისგულები. ბიდი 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 ბიდი. ო. კაია. так. ვაი, მაგათა მივარდა. ენარი. აჰა. ეს პირველი ამზად. ეს მეორე. ეს მესამე. კიდე გვაქვს? აჰა.
ეს კოკოსები ეს რა არის? Cookhead company. И батоно, Cookhead. Угу. Стоп. Айре. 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 ეს რო ჩავაქროთ, როცა არ ჭირდება, შეიძლება? არ ვიცი, კაი, მოდი, ეს რა არის? Rotten. Გაფუჭებული? ეს რომელიღაც კარგი, ხერი მოზნაით. Cookhead. Შევჭამეთ. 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 Да. Cookhead crab body. 1 2 3 Так, адари ხა ის რაც ავიღე. რაღაცა ჯანდაბა სად არის? შევჭამო? ავტვარი კი არის, მაგრამ იქნებ რამე. Ну, ეს კიბორჩხალებით ნახევრ რამდე კი გავივს, ეს რა ქვია. ფოკი გვინდა, კაროჩე. Да, large stick-ები გვინდა კიდო. А, ток-ს შოულობენ როგორც მე ვიცი. ცენარიდან პეპელა იჭმება? ო, იქ ასასვლელია სადღაც. კაი, მოიცა. ეს ავალა ბლუბერი, რაღაცა ბლუბერია. როგორ უნდა მოვჭრა? ვარე ის სული გამითავდა. სული ვეძებთ სცენარის სახელწოდებით იუკუ. აი ეს არის? ო. აჰა. ამისაგან კეთდება ფოკები. იმედ გადავიკითხე რა იქ იმეში ხვალზე ხარ ხახი. ფოკებს როგორ აკეთებ, ფოკებს როგორ აკეთებ, ყველაზე მეტი პრობლემა ეგა ქონდათ, ვერსად ვერაფერი გააკეთე და მე თორმე კი არა და ის უნდა დადგაო რა, ბიჭო, რა იყოთ მაგის დედავატირეო და აი ზოგი ჯობა რაღაცა რო დავდგი ახლა მე. სადა ჩემი სახლი ბიჭო? ოპა. აი რა თოკიო. Опа. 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 Жамселობა მიდის, ბიჭო. მე ვერ მოვიწამლე.
აი ის ეს მოვიწამლე ბიჭო, რაღაცა ეთყობა ის და გაფუჭებული ხორცები და რაღაცები არ უნდა შემეჭამა. აი, მოდი ამით დავთავთ ეს პირველი სერია იქნება Facebook-ის რა ვთქვათ. მე მგონი ძალიან საინტერესო თამაში გვეჭყანება და აი დამიწერეთ, აბა გაინტერესებთ თუ არა, გავაგზავნოთ თუ არა. მე მგონია რომ რაც კარგია და სიამონებით ვითამაშებდი. მოკლედ, მეგობრებო, მე დაგემშვიდობებით. ალა იქეთ რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ, თუ არ მოგეწონათ, შეგიძლიათ დაადისლაიქოთ, მაგრამ მოკლედ ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში, რა თქმა უნდა, შეიძლება სტრიმზეც. და ახლა კი ჯერჯერობით გემშვიდობებით, ითამაშეთ ხოლმე კარგი თამაშები და აბა ჰეი და აბა ჰო. ჩაო, ჩაო, ჩაო.